მოგესალმებით. ბერმუდი სამკუთხედი ეს რაიონია ატლანტის ოკეანეში, რომელიც ცნობილია მთელი მსოფლიოსთვის სხვადასხვა გემისა თუ თვითმფრინავის გაუჩინარებით. თქვენ ძალიან გიყვართ ასეთი სახის ვიდეოები, ასე რომ დავიწყოთ. ამ ადგილას უამრავი თვითმფრინავი თუ ხომალდი დაიკარგა, მაგრამ ზოგიერთს გაუმართლა და გადაურჩა ამ საშინელ ადგილს. ამ ვიდეოში ჩვენ გაჩვენებთ სასწაულებრივად გადარჩენილ მფრინავს, რომელიც ყვება თუ რა დაინახა იქ. ასევე გაგიზიარებთ რამდენიმე საინტერესო ფაქტს ამ ადგილის შესახებ. დასაწყისში შეგიძლიათ გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ასე კი არასდროს გამოტოვებთ ახალ და ძალიან საინტერესო ვიდეოს ჩვენთან. ამ ვიდეოს მთავარ გმირს, მფრინავს, ბრიუს ჰერნონი ჰქვია. ის ითვლება ერთადერთ მფრინავად, რომელმაც თავი დააღწია იდუმალებით მოცულ ბერმუდის სამკუთხედს. 1970 წელს ის აფრინდა და კურსი აიღო ფლორიდის შტატისკენ. როდესაც ის გარკვეულ სიმაღლეზე ავიდა, შეამჩნია უცნაური ფორმის ღრუბელი. თავიდან ღრუბელი ძალიან პატარა ჩანდა, თუმცა როგორც კი თვითმფრინავი მასში შევიდა, იქიდან თავის დაღწევა გართულდა. მოულოდნელად დაბნელდა და გარშემო ელვისებური ნათება ჩანდა. მფრინავი ყვება, რომ რაც უფრო ღრმად მიფრინავდა ღრუბლებში, მით უფრო ძლიერდებოდა ნათება. ამან აიძულა ჰერნონი, რომ შეშინებული უკან გამობრუნებულიყო. მან დაინახა ღრუბელში რაღაც გვირაბის მსგავსი, რომლის ბოლოში კაშკაშა სინათლე იყო. გვირაბი ნელ-ნელა ვიწროდებოდა, თუმცა პილოტმა მოასწრო მასში შესვლა და იქ შესულმა ბრიუსმა იგრძნო რაღაც განსაკუთრებული. აი როგორ აღწერს თავად პილოტი მომხდარს. როგორც კი ამ გვირაბში მოხვდი, ჩემს გარშემო უცნაური ხაზები გაჩნდა, რომლებიც საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით ბრუნავდნენ. ამ დროს მიჭირდა კონცენტრირება, ხაზები გონებას მიერევდა, თუმცა ჩემი მიზანი იყო გვირაბის სინათლეს გავყოლოდი და არ გადამეხვია გზიდან. ამის შემდეგ მოულოდნელად მოხდა ისეთი რამ, რამაც ყველაზე მეტად შემაშინა. იმისათვის, რომ გვირაბის ბოლოში გავსულიყავი, დაახლოებით 3 წუთი მჭირდებოდა. თუმცა რაღაცამ ჩემს თვითმფრინავზე ზემოქმედება დაიწყო და გვირაბიდან 20 წამში გამოვედი. აღსანიშნავია, რომ თვითმფრინავში ყველა მაჩვენებელი არეული იყო. უმეტესი მათგანი უბრალოდ გამოირთო, ხოლო კომპასის ის არის შეუჩერებლად ბრუნავდა ერთი მიმართულებით. ამ ყველაფრის მიუხედავად, ბრიუსი როგორღაც დაუკავშირდა დისპეჩერებს. მან სთხოვა მათ, რომ დაედგინათ მისი კოორდინატები, თუმცა დისპეჩერებმა უთხრეს, რომ ის არცერთ რადარზე არ ჩანდა. როდესაც ცაში ამინდი გამოსწორდა, რადარებმა აღმოაჩინეს ბრიუსის თვითმფრინავი. აღმოჩნდა, რომ ის თითქმის უკვე მისული იყო მაიამიმდე. დისპეჩერები ვარაუდობდნენ, რომ მას კიდევ საათნახევარი დასჭირდებოდა დანიშნულების ადგილამდე მისასვლელად. ისინი ამბობდნენ, რომ გვირაბიდან მაიამიმდე ბრიუსი სულ რაღაც 47 წამში მივიდა, თითქოს ორჯერ ნაკლებ დროში, ვიდრე ეს მოსალოდნელი იყო. ბრიუსი ამბობდა, რომ ეს მისთვის ისეთი შეგრძნება იყო, თითქოს დროში ნახტომი გააკეთა. მისი სიტყვებით, 100 კილომეტრიანი მანძილი სულ რაღაც 10 წამში დაფარა. ბრიუსის თქმით, მან დროში იმოგზაურა, თუმცა სწავლების მოსაზრებით ის სივრცეში გადაადგილდებოდა. ბრიუსის შემთხვევა მართლაც საოცარია და ზოგადად საოცარია, თუ რა ხდება საერთოდ იქ. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამ საკითხზე სხვა ვიდეოში და კიდევ უამრავი საუბრობს ამ თემაზე და თითქოს ეს საკითხი ამოწურულია, თუმცა ალბათ ისევე როგორც მე, თქვენ ძალიან მოგწონთ საუბარი ბერმუდის სამკუთხედსა და მის იდუმალებით მოცულ მოვლენებზე. რა თქმა უნდა, დაზუსტებით ვერ ვიტყვით ეს აღნიშნული მფრინავი. რეალობას ამბობდა თუ უბრალოდ თავისი ზმარს გვიყვებოდა, თუმცა მაინც საინტერესო ამ ყოველივეს მოსმენა. ამიტომ მოდით დამატებით კიდევ რამდენიმე ფაქტზე ვისაუბროთ. ევენჯერების რგოლი. ბერმუდის სამკუთხედთან დაკავშირებით ხსენებად ყველაზე ცნობილ შემთხვევას წარმოადგენს ევენჯერის ტიპის 5 ბომბდამშენი, რომლებიც უბრალოდ გაუჩინარდნენ. ამ თვითმფრინავების აფრენა მოხდა 1955 წლის 5 დეკემბერს ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო საზღვაო ძალების ბაზიდან ფლორიდაში. ისინი უკან არ დაბრუნებულან, მათი ნამსხვრევები ჯერ კიდევ ვერ იპოვეს. ბერლიცის თანახმად 14 გამოცდილი პილოტისგან შემდგარი ესკადრილია საიდუმლო მიზეზებით გაუჩინარდა ჩვეულებრივ ფრენის დროს ნათელ ამინჩში. ამ დროს ზღვაც კი მშვიდი იყო. ასევე ცნობილია, რომ ბაზასთან რადიო დალაპარაკებისას პილოტები თითქოს და საუბრობდნენ სანავიგაციო მოწყობილობის ამოუხსნელი გაფუჭების ან უჩვეულო ვიზუალური ეფექტების შესახებ. ჩვენ არ შეგვიძლია მიმართულების დადგენა, ოკეანე კი არ გამოიყურება ისე, როგორც ყოველთვის. ჩვენ თეთრ წყლებში ვეშვებით. სწორედ ამ სიტყვებს იმეორებდნენ
დისპეჩერებთან საუბრისას პილოტები. ერთ-ერთი ვერსიით ეს რგოლი შედგებოდა კურსანტებისგან, რომლებიც ასრულებდნენ საწვრთნელ ფრენას. გამოცდილი პილოტი კი იყო მათ შორის მხოლოდ ერთი, ლეიტენანტი ტეილორი, მაგრამ ის სულ ახლახანს გადმოიყვანეს იმ რაიონში, რის გამოც ის ჯერ კიდევ კარგად არ იცნობდა საფრენ ტერიტორიას. დაფიქსირებულ რადიო დიალოგში არაფერია ნათქვამი რაიმე საიდუმლო მოვლენის შესახებ. ლეიტენანტმა ტეილორმა განაცხადა, რომ მან ორიენტირება დაკარგა და ორივე კომპასი გაფუჭდა. საკუთარი ადგილმდებარეობის დადგენის მცდელობისას მან შეცდომით იფიქრა, რომ რგოლი ფლორიდა კისის კუნძულების თავზე ფლორიდიდან სამხრეთით იმყოფებოდა, ამიტომაც მას შესთავაზეს ორიენტაციის მოხდენა მზის მიხედვით და გაფრენა ჩრდილოეთის მხარეს. შემდგომმა ანალიზმა აჩვენა, რომ შესაძლოა თვითმფრინავები იმყოფებოდნენ ბევრად აღმოსავლეთისკენ და ეჭირათ ჩრდილოეთის კურსი და მოძრაობდნენ სანაპიროს პარალელურად. მეოცე საუკუნის 60-იანი წლების დასასრულსა და 70-იანი წლების დასაწყისში გამოჩნდა მრავალრიცხოვანი პუბლიკაცია ბერმუდის სამკუთხედის საიდუმლოებების შესახებ. 1914 წელს ჩარლზ ბერლცმა გამოაქვეყნა წიგნი ბერმუდის სამკუთხედი, რომელშიც ამ რაიონში სხვადასხვა საიდუმლოებებით მოცული გაუჩინარების აღწერები იყო შესული. წიგნი ბესტსელერი გახდა და სწორედ მისი გამოქვეყნების შემდეგ თეორიამ ბერმუდის სამკუთხედის უჩვეულო თვისებების შესახებ განსაკუთრებული პოპულარობაც მოიპოვა. თუმცა შემდგომში გამოაშკარავდა, რომ ზოგიერთი ფაქტი ბერლცის წიგნში არასწორად იყო გადმოცემული და შეუძლია ისიც ვთქვათ, რომ დღეს ძალიან ბევრი მოსაზრება ბერმუდის სამკუთხედზე უბრალოდ გაზვიადებულია. თეორიების მომხრეები უკანასკნელი 100 წლის მანძილზე დაახლოებით 100 მსხვილი საზღვაო და საჰაერო ხომალდის გაუჩინარების შესახებ საუბრობდნენ. გაუჩინარებათა გარდა იტყობინებიან ეკიპაჟის მიერ წესიერი მდგომარეობაში მიტოვებული გემების, ასევე სხვადასხვა უჩვეულო მოვლენების შესახებ, როგორიცაა უეცარი გადაადგილებები სივრცეში, დროის ანომალიები და ასე შემდეგ. კვლევრებმა აჩვენეს, რომ მათ ამ შემთხვევათაგან ზოგიერთი ბერმუდის სამკუთხედის საზღვრებს მიღმა მოხდა და ზოგიერთ შემთხვევის შესახებ რაიმე ინფორმაციის მოპოვება ოფიციალურ წყაროებში ვერ მოხერხდა. კვლევრები მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ აღნიშნულ პერიმეტრზე გემების ჩაძირვას იწვევენ 30 მეტრიანი, ეგრეთ წოდებული მკვლელი ტალღები, რომლებიც ძალიან ხშირად ჩნდებიან ბერმუდის სამკუთხედში. პირველი ასეთი ტალღა ბერმუდის სამკუთხედში აღმოჩენილი იყო 1977 წელს. მეცნიერები ამბობენ, რომ ასეთი სახის და სიმძლავრის ტალღები თითქმის არაფრისგან ჩნდებიან და მათ ისეთი ძალა აქვთ, რომ ყველაზე დიდი გემებიც კი ვერ უძლებენ. თუმცა საბოლოოდ არსებობს ერთი ძალიან საინტერესო მოსაზრება. ის, რომ ეს საფრენი თუ საზღვაო ზონა ამერიკის მდიდარი მოსახლეობის დიდი ნაწილის საცხოვრებელი ადგილია. ამ ყველაფრის გამო ამ ადგილას გემები და თვითმფრინავები უფრო ხშირად გადაადგილდებიან. ამის გამო კი ჩნდება განცდა, რომ ბერმუდის სამკუთხედში კატასტროფები უფრო ხშირად ხდება. თუმცა სინამდვილე ის არის, რომ ამ რეგიონში პოტენციურად ზუსტად იმდენივე რაოდენობის კატასტროფა ხდება რამდენიც სხვა ნებისმიერ ადგილას. ვინც ის სინამდვილეში რა ხდება ამ ადგილას, ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ და მხოლოდ ვივარაუდოთ და ვუსმინოთ იმ მოსაზრებებს, რასაც მკვლევარები ამბობენ. ეს ვიდეო კი ასე მიიწურა მთლიანობაში. თუ კი რაიმე ახალი ან საინტერესო გაიგე, მაშინ აუცილებლად გამოიწერე არხი და ლაიქე ვიდეო და დაელოდე შემდეგს. დროებით.